sigaret. Bir ve litre tüm. Şimdik nikide davam tarihla hansek saparik mahero kalemisa da sertot chem profesia masa sheheba savajros magram ratkan tskhoreba chida chven tskhovrobdit mere gad motkhodeg sofelshi chven rayonshi ve khogoris rayonshi Да, мушаб дисколаши да плюс киде ам сакменос осведзеуди ваджробас да зиритади иго первел рикши тансацмели да эгет рац. Мери эс ариуробаро да ицо оми сколас сколац да гухурес агарц сколаши мушаобдит да гадмоведит мери ак рахан радган мокцес котеджеби да самсафурებიც агара кхонда цамоведит икидан. Да раунда мегетебина ак рахан радган самсахури арико ак გავხსენი მე ეს ჯიხური. იმიტომ რომ დიდი თანხაც არ იყო რომ ამეშენა და რაღაცა და შევიძინე ეს პატარა ჯიხური. და ერთი 300 ლარიდან დავიწყე თავიდან რომ 300 ლარისა შემოვიტანე ცოტა და ესე ნელ-ნელ რა ვიცი ეს მუშობ გრამდენი წელია თქმის 5 წელი. რომ სულ მუშავარი მეუღლე ბიჭის არ ამუშავებს ეგარი რომ ყოლიოთ საქონელს. Ты заплывит микрос, хоме ისევ ჩვენ რაიონში. იმიტომ რომ აქ საძოვრები არ არის, არ გუშვებიან და შემიძროებულები ვართ ხოლმე და ამიტომ მივიდივართ ისევ იქ. იქაც კი რო შეგყვავს, იქაც საქონელზე ყველა სულადობზე ვიხდით ხოლმე. მსხვის ფეხზე ვიხდით 12 ლარს, ცხარზე გადავიხდით 5 ლარი. რო შეგვიდის, მაგრამ მეტი გზა რა გქოს, აქაც არ არის ადგილები, სადონ დავაძოთ. ეხლა ზამთარში როც საქმეიდანაც არ არის ჩვენთან თოვლი მოდის გზები კეტება ხომ იქაც და აღარავდი ვარ თიშვია და თუ სახსა უხედავთ რომ სახლი ვნახოთ რომ გამგობარებაში ესე აქ ვცდილობთ ხოლმე ქალები ახლა ჩვენ მე პირველ რიგში ვამარაგებ ხოლმე ჯიხურს ნუ ვამარაგებ როგორც საშუალება არის ცოტა რაღაცა შემომაქვს რომ იქ საჩუქრები დასჭირდებით იქ რაღაცა ყავილებით დედებისთვის, რავი, ქალების ის იყო დედების დღე, მაშინაც ეგრე ეხლა არ მამარჩიც, რა ვიცი, მაგრამ იმდენად ვაჭრობა არ არის, როგორც ჩანს. იმიტომ რომ ხალხს უჭირს, მუშაობა რო არის. და მაგრამ ჩვენ მაინც ვცდილობთ ხოლმე რომ ვარ მომარაგოთ ვილებულით რაღაცით და იქ საჩუქრები ცოტა რაღაცები გვაქვს, ხოლმე ჭუნჭულიული და რამე, ცოტა და ბარე. სიგიძროა, მაგრამ მაინც. და დღეს ქალები მაგრო ეს ფული და ვაპირებთ აღნიშნავს როგორც საშუალება როგორც არის ისე. რა ვიცი ახლა მე მაგალითად ზოგი არის ისეთი უიმედო რომ ვაი ვერ შევძლებ ესე ისე მაგრამ თუ კი შენი ოჯახი გიყვარს შენი შვილები მაშინ და იყო მართლა ძლიერი და რაც არ შეგიძლია ისაც უნდა შეძლო. იმიტომ რომ ოჯახი რო გყავს და შვილები იმათ უკვე სწავლა უნდათ იმათ ჩაცმა უნდათ იმათ უნდა რამე შეუძინო და მე მაგათაც შემიძლია მაინც ვცდილობ რომ გავაკეთო. ნამდვილად მეც არ მაქვს ისეთი ჯანმრთელობა რომ შემიძლია, მაგრამ მაინც ვაკეთ. როგორც შემიძლია მაინც მუშაობ და სიცივია თუ რა მაინც ვდგევარ და რადგან უკეთესი სამსახური არ მაქვს. და იმათაც უსურვებ რომ იყვნენ ძლიერები. და რა ვიცი ისე ისუნდა იბრძოლონ ცხოვრება საერთოდ არის ბრძოლა და უნდა იბრძოლონ. რომ ის ნიმდანი მაინც შეონ რომ საჭმეში და ჩაცმაში მაინც ეყოს. უსურვებს საერთოდ რეზერვა მარტია და ყველა სუსურვები ჯანმრთელობას. დიდ სიყვარულს მთავარი ქალებს უსურვებს სილამაზეს, რა ვიცი, სიყვარულს კარგს.